საქართველოში მსოფლიო საფოსტო კავშირის წერილის წერის საერთაშორისო კონკურსი იმართება. რა მიზანს ემსახურება პროექტი, რა თემაზე უწევთ წელს წერილის დაწერა მოსწავლეებს და როგორ შეუძლიათ მონაწილეობის მიღება მსურველებს. აღნიშნულ თემაზე ვისაუბრებთ საქართველოს ფოსტის მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელთან მაგდა სანიკიძესთან. მოგესალმებით მაგდა. Ani მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. მადლობა მასპინძლობისთვის. მადლობა თქვენ გადაცემაში სტუმრობისთვის და თქვენი დროის დათმობისთვის. მაგდა, როგორც ვიცით, მსოფლიო საფოსტო კავშირის წერილის წერის კონკურსი იმართება საქართველოში და ეს უკვე მე-13 არის. პირველ რიგში მაყურებელს აუხსნათ რა ფუნქცია და დატვირთვა აქვს ამ კონკურსს. რა თქმა უნდა, მსოფლიო საფოსტო კავშირის წერილის წერის საერთაშორისო კონკურსის საკმაოდ მნიშვნელოვანი ინიციატივა უკვე მე-რამდენიმე წელი არის. ეს არის კონკურსი, სადაც ჩვენ ვაცნობთ მოზარდებს წერილის წერის კულტურას. აღნიშნული კონკურსი ავითარებს როგორც ლოგიკას, შემოქმედებით აზროვნებას, ემპათიას და კომუნიკაციის შესაძლებლობებს და ფორმებს. მნიშვნელოვანია აღნიშნული კონკურსი იმითი, რომ ეს არის საერთაშორისო კონკურსი, როგორც უკვე აღნიშნე, მსოფლიო მასშტაბით კონკურსი იმართება უკვე 55-ით, ანუ საფუძველი ჩაიყარა 55 წლის წინ და საქართველოს შეუერთდა 13 წელს. საქართველოს შეუერთდა 13 წელია, მე-13 კონკურსი გოქნება წელს. რას ნიშნავს ეს კონკურსი? ეს კონკურსი ნიშნავს იმას, რომ მსოფლიო მასშტაბით 192 ქვეყნით ვართ ხომ ზოგადად წარმოდგენილები 192 ქვეყნის საფოსტო ოპერატორი ადგილობრივ დონეზე მართავს აღნიშნულ კონკურსს. გამოვლინდება ქვეყნის რჩეული წერილი კონკრეტულ თემატიკაში, რომელსაც ასევე მსოფლიო საფოსტო კავშირი ადგენს და შემდეგ უკვე ეს წერილები იკრიბება შვეიცარიაში, მსოფლიო საფოსტო კავშირის სათაო ოფისში და ფოსტის მსოფლიო დღე 9 ოქტომბერს გამოვლინდება ის ერთადერთი მსოფლიო გამარჯვებული განსაკუთრებული მოზარდი. თუმცა ყველა მოზარდი განსაკუთრებულია, ვინც იღებს მონაწილეობას. საინტერესოა წელს რა თემაზე მოუწევთ კონკურსანტებს წერილის დაწერა. თემა როგორც წესი არის გლობალურად აქტუალური, როგორც წესი არის ეკოლოგია, მშვიდობა და ასე შემდეგ. წელს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია თანამედროვე ტექნოლოგიების ეპოქაში, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანური ურთიერთობები და აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით ჩვენ უნდა მივწეროთ წერილი მეგობარს. ძალიან საინტერესო იქნება. თემატიკას ვინ გასაზღვრავს მაგდა კონკურსის? თემატიკას აუცილებლად განსაზღვრავს მსოფლიო საფოსტო კავშირი. ყველა ქვეყნისთვის თემატიკა, ყველა ბავშვისთვის არის, რა თქმა უნდა, ანალოგიური. აუცილებლად აღვნიშნავ, ხშირად გვეკითხებიან ასაკობრივი ზღვარი რატომ არის 9-დან 15 წლის ჩათვლით. ამასთან დაკავშირებითაც აუცილებლად ვიტყვი, რომ საქართველოს ფოსტა არ ადგენს ასაკობრივ ზღვარს, ეს არის მსოფლიო საფოსტო კავშირის მიერ დადგენილი ზღვარი. და საინტერესოა რა კრიტერიუმებით ხდება მონაწილეობის მიღება პოტენციურ მონაწილეს როგორ შეუძლია მიიღოს რაიმე ტიპის შეზღუდვა ხომ არ არის ასაკობრივი არის ერთი კიდევ ხომ არ არის შეზღუდვა და რა პრინციპით ხდება კონკურსის მონაწილის შერჩევა. რა თქმა უნდა, ძირითადად შემზღუდველი ფაქტორი ესე ვთქვათ არის, რა თქმა უნდა, ასაკობრივი ზღვარი, სხვა არაფერი. ხშირად მოგმართავენ თინეიჯერები, რომლებსაც აქვთ სურვილი რომ მიიღონ მონაწილეობა, მაგრამ სამწუხაროდ არ ხორციელდება. ესე იგი, მნიშვნელოვანია რომ წერილის წერის ფორმა ჰქონდეს შენარჩუნებული აღნიშნულ წერილს. მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ვიცოდეთ ვინ არის ადრესატი, ვინ არის გამგზავნი, გარკვეული სიტყვათა რაოდენობით უნდა იყოს წარმოდგენილი წერილი, 1000 ერთეულზეა საუბარი. რამოდენიმე ენაზე შეიძლება იყოს შესრულებული წერილი, არ ვზღუდავთ ამ მიმართულებით მოზარდებს. ეთნიკურად მრავალფეროვანი ქვეყანაა საქართველო, შესაბამისად მსოფლიო საფოსტო კავშირიც რა თქმა უნდა ხელს უწყობთ. ეხლა რაც შეეხება წარდგენის ვადებსა და წარდგენის წესებს. საინტერესოა პირობების მოძიება სად არის შესაძლებელი? მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ მოზარდს გაუჩნდება სურვილი, რომ წერილი დაწეროს და მისწეროს თავის მეგობარს, რაც შეუძლია მსურველებს სწორედ ეს მოიწიონ. საქართველოს ფოსტის ოფიციალურ ვებგვერდზე და ასევე სოციალურ ქსელში წარმოდგენილია სრულად ინფორმაცია, თუ რა კრიტერიუმებს უნდა შეეფერებოდეს წერილი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რაც შეეხება წარდგენას, ელექტრონული ფორმით უნდა იყოს წარმოდგენილი პირველ რიგში და შემდეგ უკვე 5 დღის ვადაში უნდა იყოს წარმოდგენილი საქართველოს ფოსტის სერვის ცენტრში, 78 სერვის ცენტრით ვართ ჩვენ საქართველოში წარმოდგენილები, ყველა რეგიონს ფარავთ და ნებისმიერი სასურველი მისამართთან ახლოს მდებარე საქართველოს
საქართველოს პოსტის სერვის ცენტრი შეიძლება რომ ამ ლოკაციაზე ჩავაბაროთ წერილი, შემდეგ უკვე ეს წერილები იკრიბება, ეს წერილები, ასე ვთქვათ, ეგზავნება ჟიურის წევრებს და ჟიურის წევრები უკვე ადგენენ იმ ერთ განსაკუთრებულ გამარჯვებულს, რომლის წერილიც გაიგზავნება უკვე და ჩაერთვება საერთაშორისო პროგრამაში. მაგდა რა კრიტერიუმებით ხდება სწორედ შეფასება წერილის, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კრიტერიუმებს რაც შეეხება, რამდენად კრეატიული არის და შემოქმედებითი მოზარდების აზროვნება და ამ ნაწილში ძალიან აქტიურები არიან ბავშვები. ვიტყვი რომ ყველაზე სასიხარულო ის არის რომ რაოდენობა არის მზარდი წლიდან წლამდე და წინა წელს 1500 მონაწილე იყო წარმოდგენილი. ვერ გამოვყოფ ვერცერთ რეგიონს ნამდვილად. ყველა რეგიონი არის ერთნაირად ჩართული და მნიშვნელოვანია რომ ამ ნაწილში ეკონომიკისა და განვითარების სამინისტროსთან ერთად ჩვენი მხარდაჭერია განათლების სამინისტრო, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ აღნიშნული თემატიკა გაიგზავნოს სკოლებში, ინფორმირებული იყვნენ მოსწავლეები და შემდეგ უკვე თუნდაც სკოლები და არა მშობლები, და რა თქმა უნდა მშობლებიც ასე ვთქვათ ეხმარებიან მოზარდებს, რომ წერილები მოვიდეს ჩვენამდე. საინტერესოა ასევე რომელი რეგიონი არის უფრო აქტიური. გულწრფელი ვიქნები, ყველა აქტიურია ნამდვილად, მაგრამ აი აჭარის რეგიონი გამოვყოფ ნამდვილად და სვანეთი. სვანეთი, ძალიან საინტერესოა. ის რომ პროექტი და კონკურსი არის პოპულარული საქართველოში, თუნდაც ამას ხატყობს, რომ უკვე 13 წელიწადი არის ეს კონკურსი ტარდება. თქვენ ახსენეთ წინა წლის მონაცემები. საერთო ჯამში რამდენმა კონკურსატმა მიიღო მონაწილეობა? საერთო ჯამში პირველ რიგში ვიტყვი, რომ სოფლიო მასშტაბით მილიონობით მოზარდი იღებს მონაწილეობას. წინა წლის მონაცემების მიხედვით 5 მილიონამდე მოზარდი იყო სოფლიო საბოსტო კავშირის სტატისტიკური მონაცემების მიხედვით. საქართველოს რაც შეეხება ბოლო 5 წლის ანალიზს გავაკეთებ, დავიწყეთ 800 მოზარდით და წელს უკვე 5 წლის თავზე 1500 მოზარდი, წინა წელს ყავდა 1500 მოზარდი. რა თქმა უნდა, წელს ველოდებით უფრო მეტ მონაწილეს. ხო, თავად თქვენ საქართველოს პოსტა როგორ აფასებთ ამ კონკურსს? დასაწყისში 13 წლის წინ რა მოლოდინებიც ჰქონდათ, რამდენად გამართლდა? ნამდვილად გამართლებულია, იმიტომ რომ ჩართულობა და ეს ინტერაქცია მონაწილეებსა და პოსტას შორის არის იმდენად აქტუალური, რომ ჩვენ გვახარებს ესეთი შედეგები. აუცილებლად აღვნიშნავ, რომ ქონდა ჩვენ ასეთი პროექტი სულ 2 წლის წინ საქართველოს ეროვნულ არქივთან გავაფორმეთ მემორანდუმი და მემორანდუმის მიზანი იყო ის, რომ ეს წერილები, რომლებიც ჩეული წერილები 50 წერილი და იმ ეტაპზე თემა იყო აქტუალური პანდემია და ის უნიკალური გამოცდილება, რომელიც აღნიშნულმა თაობამ პანდემიის პერიოდში მიიღო, გადავეცით ეროვნულ არქივს აღნიშნული წერილები და წერილები 50 წლის შემდეგ დაუბრუნდება ადრესატებს. ძალიან საინტერესო არის და ეს იქნება ვფიქრობ ემოციური კონკურსიც, ხო მაგდა? წარმოიდგინე, და განსაკუთრებით, როდესაც მეგობარს უნდა მიწერო წერილი. რა თქმა უნდა, ეხლა რაც შეეხება იმ პროექტს, ეხლა რო წარმოვიდგინო 50 წლის წინ დაწერილი ჩემი წერილი, როდესაც მე დამიბრუნდება, რამდენად ემოციური იქნება ეს ყველაფერი ჩემთვის. კი ბატონო, რაც შეეხება კონკურსს, წლევანდელი კონკურსი დარწმუნებული ვარ ძალიან აქტუალური იქნება თემატიკიდან გამომდინარე და მოუწოდებთ მოზარდებს, რომ ხო, საინტერესო თქვენი რჩევა მიიღო, მათ ვისაც სურთ მონაწილეობას მიიღება, თქვენ რა რჩევას მისცემთ? ჩემი რჩევა იქნება დეტალურად გაეცნონ კრიტერიუმებს, რომელიც წარმოდგენილია საქართველოს პოსტის ოფიციალურ ვებგვერდზე და სოციალურ ქსელში და რა თქმა უნდა, ამ კრიტერიუმების გათვალისწინებით გამოგვიგზავნონ წერილი, რომ არ იყოს ჩახსნილი კონკურსიდან და არ ქონდეს გულისწყვეტა. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენც ველოდებით 9 ოქტომბერს, როდესაც შედეგები გამოქვეყნდება. საქართველოს პოსტის მარკეტინგისა და საზოგადოების დეპარტამენტის ხელმძღვანელი მაგდა სანიკიძე იყო ბიზნეს პოსტის სტუმარი.